ტრაგიკული შემთხვევა გურიაში, ოზურგეთში, ავარიას 11 წლის მოზარდი ემსხვერპლა. თვითმხილველების, თქმით, ბებია და შვილიშვილი სახლთან ახლოს გზის სავალ ნაწილთან განთავსებულ სანაგვე ყუთთან იდგნენ, როდესაც ბავშვს გადაჭარბებული სიჩქარით მოძრავი ავტომანქანა დაეჯახა. სასწრაფო-სამედიცინო დახმარების ბრიგადას ბავშვი უკვე გარდაცვლილი დახვდა. ცხედარი გვიან ღამით ბათუმში სასამართლო ექსპერტიზაზე გადაასვენეს. ავტოსაგზაო შემთხვევის ადგილზე კრიმინალისტები და პოლიციის თანამშრომლები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. არსებული ინფორმაციით მძღოლი დაკავებულია. არ ვიცი არაფერი, აქ ბავშვი იდგა იქ და სტოლბას დაეჯახა. ძღოლი არ ვიცი ვინ არის და მერე მობრუნებით მოხდა ბავშვს აკეთ ბუნკერსთან, ბებია მის მიყავდა და გავიმეთქვა. ადგილზე იყო გარდაცვლილი, აღინიშნებოდა თავის ქალას დავლობითი მოტეხილობა, ბუნკერის დაზიანება და სასწრაფო მანქანის დახმარების მისვლისთანავე ექიმთა ბრიგადის მიერ დაფიქსირებული იქნა ადგილზე სიკვდილი.